ოთხი საათია რუიანი ეთერში სამშვიდობისა მე ნინო ჯიჯილაშვილი ვარ რუიანი დღეს პარლამენტის თავმჯდომარეს დაეთმობა დავით უსუფაშვილი უკვე ჩვენ სტუდიაშია სამშვიდობისა ბატონ დავით მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის მალე პარლამენტის თავმჯდომარის პოზიციას დატოვებთ სავარაუდოდ არ არის ეს კომფორტული ცვლილება პოლიტიკოსისთვის შესაძლოა არა ადამიანის მაგრამ პოლიტიკოსისთვის რა განწყობები გაქვთ ამ მომენტისთვის თუ ხარო მიყურებთ როგორც პოლიტიკოს მხოლოდ იმიტომ რომ თავადვე აღნიშნეთ რომ ზოგადად ადამიანურად ცვლილება ეს პირიქით მისასალმებელია კარგია პოლიტიკურად ბრძოლა გრძელდება დარწმუნებული ვარ რომ ვიქნები პარლამენტში ჩემს კოლეგებთან რესპუბლიკელებთან ერთად ვიქნები თუ არა ხელმძღვანელ თანამდებობაზე ასე ვთქვათ როგორც ეს კლიშეგვეუბნება ეს მნიშვნელოვანია მაგრამ არა გადამწყვეტი პოლიტიკოს თავარია კონდეს საშუალება აკეთოს საქმე. მე პირადად და ჩემს რესპუბლიკელ კოლეგებს გვაქვს მდიდარი გამოცდილება. არათუ პარლამენტის თავმჯდომარის ან რაიმე თავმჯდომარის სტატუსით, არამედ საერთოდ არასაპარლამენტო ოპოზიციის სტატუსითაც კი მნიშვნელოვანი საქვეყნო საქმეების კეთების. პოლიტიკაში ყოფნისას ყველა შანსი უნდა გამოიყენოს სწორი მიმართულებით. მე ვცდილობდი ამ 4 წლის განმავლობაში, როგორც პარლამენტის წევრს, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს, მეკეთებინა კარგი და სწორი საქმეები, ამასვე გავაგრძელებ 8 ოქტომბრის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რა იქნება ჩემი და ჩემი კოლეგა რესპუბლიკელების სტატუსი. ბატონ დავით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რესპუბლიკური პარტიისთვის ეს 4 წლიანი ოქროს ხანა იყო პოზიციონირებით თუ მიმსჯელებთ? ну ту партиის დაარსებას ბრინჯაოს ხანას მივიჩნევთ და იქიდან მოყოლებული ესე იგი წამოვალთ და მოვალთ დღემდე აა ოქროს ხანას მე მას ვერ დავარქმევ ეს იყო ძალიან რთული პერიოდი ძალიან მძიმე წლები მე ჩემთვის პირადად პერსონალურად საზოგადოებრივ აქტიურ ცხოვრებას ამდენი 27-8 წელია ასე ვთქვათ შეუსვენებლო მიყვები და ეს ხო რა თქმა უნდა ყველაზე მძიმე წლები იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო პასუხისგებლობა ძალიან დიდი იყო პრობლემები რომელიც ქვეყნის ინა შეიძლება ძალიან რთული იყო კოალიცია რომლის პირობებში ჩვენ გვიწევდა მუშაობა ასე რომ მე უფრო ყველაზე უფრო რთულ 4 წელიწადს დავარქმევდი და არა ოქროს ხანას იმიტომ რომ ოქროს ხანა რესპუბლიკელებისთვის იქნება მაშინ როდესაც საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობისთვის იქნება ოქროს ხანა. ეს ხანა ჯერ კიდევ მოსასვლელია, ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ჯერ კიდევ უმკლავდება ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს, უმუშევრობას, იმ თემებს, რომელიც აი პირველადი საჭიროებისა არის ქვეყანა, რომელშიც ყავს 100,000-ობით დევნილი ასეთ რომ შეუძლებელია იყოს ოქროს ხანა პოლიტიკოს. თუმცა თქვენ ალბათ გესმით რაც ვიგულისხმე პოზიციონირება მოხსენე. მე თქვენს გესმით მეც რა გიპასუხეთ. კი ბატონ, თუმცა მინდა მან ჩემი შეკითხვის ხაზი განვაგრძო. ასეთი შესაძლებლობა როგორ ფიქრობთ რეალიზმის ფარგლებში რესპუბლიკურ პარტიას როდის ექნება კიდევ? ვიგულისხმობ პოზიციების მართველ რგოლებში იყოფნის თვალსაზრისით. როდის ექნება კიდევ ეს თქვენზე უფრო დამოკიდებული ვიდრე ჩემზე, ანუ ამ შემთხვევაში თქვენზე როგორც ამორჩეველზე. ეს დამოკიდებულია ჩვენზეც, ვინაიდან რესპუბლიკური პარტია არასოდეს არც ერთ ეტაპზე ჩვენი საქმიანობის არ ვიჩემებთ იმას, რომ ჩვენ მარტო ოდესმე გავუმკლავდებით იმ პრობლემებს, რაც ქვეყნის წინაშეა, მათ შორის სახელმწიფო პასუხისმგებლობას. ამასთანავე ჩვენ ვაცხადებდით და დღესაც ვაცხადებთ მზაობას, ვიყოთ ძალიან საიმედო, ძალიან კვალიფიციური, ძალიან მშრომელი, მუყაითი, არაზარმაცი პარტნიორი ჩვენი კოლეგებისთვის, ვისთანაც მოახერხებთ ხან ოპოზიციურ ერთობას, ხან სახელმწიფო ერთობას. ამიტომ როდის იქნება, მე არ ვიცი, მაგრამ რა იყო რესპუბლიკელებისთვის ეს 4 წელი, კიდევ მეორემ, ეს იყო იმ მანამდე არსებული ძალიან ძიმე პოლიტიკური ცხოვრებიდან გადასვლა სახელმწიფო სისტემაში, ეს იყო კოალიციურ რეჟიმში მომხდარი ცვლილება, ჩვენ არ ვიყავით ხელისუფლებაში არც ყველაზე დიდი და არც ყველაზე წამყვანი პოლიტიკური ჯგუფი, ჩვენ პარლამენტში ვიყავით 9-10 პარლამენტარი 150-დან, ჩვენ მთავრობაში 3 წლის განმავლობაში ყავდა ერთი მინისტრი, ის სახელმწიფო მინისტრი, შემდგომ ბოლო 1 წელიწადის განმავლობაში ყავდა კიდევ ორი მინისტრი, ჩვენ არ ყოლია არც ერთი წარმომადგენელი სამართალდამცავ სისტემაში, პოლიციაში, უშიშროებაში, პროკურატურის სისტემაში, მთლიან პროკურატურის სისტემაში ერთადერთი ქალბატონი ყავდა და ისიც ცოტა ხნის წინ, ისიც თვის წინ
ასე ვთქვათ, ცოტა ჩააქვეითეს. ასე რომ ძალიან ბევრ თემაზე ჩვენ საერთოდ არ ქონდა არც ბერკეტი და ფერმის ხელმისაწვდომობა, ქონდა სერიოზული ხელმისაწვდომობა და ფუნქციები, მაგალითად საგარეო ურთიერთობებში, რომელსაც მე მგონია რომ მაქსიმალურად ვიყენებდით ქვეყნის სასიკეთო და ამისი კონკრეტული ნიშნები გვაქვს, ქონდა ხელმისაწვდომობა მთელი რიგი რეფორმების წამოწყებაში, ეს იყო თვითმმართველობის რეფორმა, რომელიც აღმოსავლელ ხელისუფლებაშიც ჩვენი წარმომადგენლების მიერ იქნა ინიცირებული და პარლამენტშიც ჩვენ სერიოზულად ლობირებდით მას, იყო სერიოზული ლობირება და სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის მიღებისას, იყო სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი შინაგან საქმეთა სამინისტროდან უსაფრთხოების სამსახურის გამოტანით და ეს იყო პირველი ნაბიჯი და რა დასრულება ამ მიმართულებით რეფორმების. ასე რომ ჩვენ სადაც ჰქონდა ბერკეტი და სადაც ჰქონდა საშუალება ვიწოდით ბოლომდე შედეგიანად, ეფექტურად, მაგრამ ამასობაში უნდა შევეგუოთ ჩვენ რესპუბლიკელები იმ რეალობას, რომ ყველაფერი ყოველთვის არ გამოგვია, იმიტომ რომ ჩვენ პარტნიორულ რეჟიმში მოგვიწევს. ბატონ დავით, როდესაც არ გამოგდის რაღაც, ეს ნიშნავს, რომ პრობლემა ორმხრივია, ანუ თქვენშიც იყო პრობლემა, როდესაც ამბობთ, რომ რაღაცები არ გამოგივიდა. თქვენ პრინციპში აღნიშნეთ ერთხელ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ერთადერთ უფრო მომრიგებელი როლის მქონეც იყავით და არა მაინც პარლამენტის სამჟამოს როლში. პერსონალურ როლს შეეხება და არა რესპუბლიკურ პარტიას თუ რესპუბლიკურ ფრაქციას, სადაც ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით იყო აქტიურობა. პირადად მე პარლამენტის თავმჯდომარეობიდან გამომდინარე, კოალიციის თანალიდერობიდან გამომდინარე და იქედან გამომდინარე, რომ დასაწყისშივე მე დამეკისრა გარკვეული ფუნქცია და როლი კოალიციაში, იმიტომ რომ კოალიციას ყავდა ძალიან გამოკვეთილი და ასე ვთქვათ, ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი ლიდერი, პიროვნება, რომელსაც მიყავდა ყველაფერი წინახაზზე, მაგრამ აქ იყო უამრავი სხვა სამუშაო შესასრულებელი და მე მინდა გაგახსენოთ, რომ კოალიცია დაიწყო ლიდერით და რესპუბლიკური პარტიით და თავისუფალ დემოკრატების პარტიით. დანარჩენი ამ პარტიას და როგორც ჩვენ ესეც ამას ხედავთ ახლა ვართ სწორედ ამ წერტილში და სწორედ ამის გარკვეულობა, ჩვენ თვითკრიტიკული ხართ ამ პროცესში, რა შეეშალა რესპუბლიკურ პარტიას, როდესაც კოალიციის გარეთ აღმოჩნდა. თუ ამას შეშვას დავარქმევთ, შეეშალა ის, რომ ბოლომდე ზიდა პასუხისგებლობა ქვეყნის წინაშე და კოალიციური პარტნიორების წინაშე. და ჩვენ არც ერთ ეტაპზე, არც ერთი მნიშვნელოვანი თუ ნაკლებად მნიშვნელოვანი სიტყვა არ გაგვიტეხია. მე ახლა მეც ამაზე აღარ ვისაუბრებ, ახლა წინ უნდა გავიხედოთ, მაგრამ ასევე მოიქცევით ხვალდაზეკ. იმიტომ რომ ბევრი კეთილის მოსურნე დღეს ყურში მიჩურჩულებს ხოლმე ისე კეთილის მოსურნის იმიდან. კი, მაგრამ ხო შეიძლებოდა ერთი წლით ადრე დაგეტოვათ კოალიცია, ან ორი წლით ადრე? პარტია ხო უკეთ მოემზადებოდა არჩევნებისთვის. მაგრამ მე კითხვა სხვანაირად ვსაუბრობ. რო დამეტოვებინა იმისთვის, რომ ქვეყანა წასულიყო კიდევ უფრო უკან, ყოფილიყო კიდევ უფრო მეტი პრობლემა და ამ ფონზე რესპუბლიკურ პარტიას ჰქონოდა უკეთესი შანსი ამარჩევნებში. მე ამის გამკეთებელი არ ვარ, რესპუბლიკური პარტია ამის გამკეთებელი არ არის, მანამ სანამ საქმის კეთებაა შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოს რესპუბლიკური პარტია და ჩვენ საქართველოს არ უყურებთ როგორც რესპუბლიკური პარტიის საჯილდაო ქვა, რესპუბლიკური პარტიის ამორჩეველი თუ არამორჩეველი, ჩვენ ვართ ამ ქვეყნის პარტია, ვემსახურებით ამ ქვეყანას და ვთვლი, რომ მეც პირადად და რესპუბლიკურმა პარტიამაც ძალიან სერიოზული წვლილი შეიტანა იმაში, რომ ეს 4 წელი ჩვენ გავიარეთ ასე თუ ისე მშვიდობიანად, ასე თუ ისე ცივილურად, ასე თუ ისე წინგადადგმული ნაბიჯებით ეკონომიკაში, საგარეო ურთიერთობაში, სერიოზულად წინგადადგმული ნაბიჯებით პოლიტიკური თავისუფლების ნაწილში. უამრავი რამ არ გამოგვივიდა. მეც ვთვლი, რომ ბევრი თვალსაზრისით შესაძლო, მაგალითად ინსტიტუტების გაძლიერების თვალსაზრისით, ჩვენ საქმე გვაქვს კიდევ მორიგ ბოლომდე ვერ გამოუყენებელ შანსებთან და აშენების ნაცვლად ხედავთ მაგალითად საქართველოს სასამართლოს მიმართულებით რაც სრულიად აუტანელი და მოუწმენელი ვითარებაა, რომელიც გამოსასწრებელი და ბევრი სხვა მიმართულებით. მაგრამ ჩვენ რისი საშუალებაც ჰქონდა გავაკეთეთ და გავაკეთებთ ხვალაც. რატო? იმისთვის, რომ მეტმა ადამიანმა ამ ქვეყანაში იგრძნოს თავი ღირსეულად, დაცულად, კეთილდღეობის რეალური შანსი ჰქონდეს. ევროპული ინტეგრაცია ეს იყოს თითოეული მოქალაქისთვის კეთილდღეობის დონის ამაღლება და არა მხოლოდ პიარ აქციები. ამისთვის ძალიან ბევრი რამაა კიდევ გასაკეთებელი. ჩვენ ამას გავაგრძელებთ. რაც თავარია უსაფრთხოება და დაცულობა. ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანია. აი ამ კონკრეტულ ვითარებაში ძალიან პრინციპული და ესე ვთქვათ, კაფიო პოლიტიკის გატარება ევროპო და ატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით და გამკლავება იმ მოძალებულ პროპაგანდასთან გარედან და შიგნიდან, რომლის საბოლოო შედეგი, მე დაწუნებულებ ეს არ მოხდება, მაგრამ თუ
წარმატებას მიაღწევენ ეს ძალები. შედეგი იქნება ამ ქვეყნის დატრიალება ძალიან სუდ წარსულში. Არა 4 წლისაც 9 წლიან წარსულში, არამედ 30 წლიან წარსულში. ამ თემას დაუბრუნდებით, თუმცა აი კოალიციის თემებს რომ გავწდებით მას შემდეგ და მალე გავწდებით, იმიტომ რომ პრინციპში დრო განწილებული გვაქვს სხვადასხვა საკითხი. მე ვიხანია გავწდი, თუ დამედახჭათ მითხარით. მე მინდა რომ კითხოთ, როდესაც თქვენ ამბობთ რომ თქვენ იყავით კარგი პარტნიორები, როდესაც თქვენ არ გაგიტეხავთ არც ერთი სიტყვა, ნიშნავს ეს იმას რომ ვიღაცა ტეხდა ამ სიტყვას, ვიღაცა ნაკლებად სანდო პარტნიორი იყოს უცნებაა. ამაზე იქნებ ჩვენს ყოფილ პარტნიორებს დაუსვათ კითხვები. მე ვთქვი ისაც ვთქვი, რესპუბლიკური პარტია აკეთებდა იმას, რაც მიაჩნდა სწორად. ჩვენ რასაც ვაკეთებდით, არავის არ ვამადლით, არც ხალხს, არც ჩვენს პარტნიორებს. ჩვენ მიგვაჩნდა ეს სწორად, ამიტომ ვაკეთებდით და ეს ასე თქვა, აქ იმის გარჩევა არ არის, ახლა ვინ ეს გააკეთა, ვინ არ გააკეთა. ბევრი რამ აუდიტორიისთვის კოალიციაში, როდესაც კოალიციას ხმა მისცა, აუდიტორია მიიქნა წელი თქვენი აღჩეული იყო ნაწილი კიდევ დანარჩენი შემოწევრების. მათ წინაშე თქვენ ალბათ გაქვთ ის პასუხისგებლობა, რომ მეტი განმარტება გააკეთოთ, როდესაც მათ წინაშე ჩემი განმარტება. მათ უნდა მოგცენ ხმა ან კიდევ ვინ წინაშე ჩემი განმარტება არის ჩვენს მიერ გავლილი ეს 4 წელი და ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენ არ ვიყავით ასე ვთქვათ სადმე დამალული და მიმალული ყველა აქტიურ საკითხზე ჩვენ ქონდა ჩვენი პოზიციები ძალიან ღია ჩვენი პასუხი ჩვენ სამორჩეველთან კოალიციის სამორჩეველთან არის ჩვენი ხედვები მომავლის თაობაზე ჩვენი პასუხი ჩვენ სამორჩეველთან ოცნების სამორჩეველთან არის ის რომ კარგად დააკვირდეს ეს ხოჩოს ნაციონალური მოძრაობის დროსაც ამას ვლაპარაკობდით. ვარდების რევოლუციის იდეალები და ღირებულებები ვინ შემოინახა ბოლომდე? ვინ იყო მისი ერთგული? და ვინ გადაუხვია მოკლეზე 2004 წლის თებერვალშივე სააკაშვილის და მისი გუნდის სახით? ახლაც ოცნების პრიორიტეტები რა იყო? რა უნდა გვეკეთებინა? რას ვაკეთებთ რესპუბლიკელები, რას აკეთებენ სხვები? აი ამას ძალიან კარგად შეხედონ ის ამორჩეველი, რომელმაც 2003 წელს ვარდების რევოლუციას გულხურვალედ დაუჭირა მხარი. კიდევ კარგად გააანალიზოს აი იქიდან და დღემდე, ვინ იყო ის პარტია და ის პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც მთელი ამ ხნის განმავლობაში პრინციპულად იდგნენ იმ პოზიციებზე, რასაც ვარდების რევოლუცია ითხოვდა, ეს იყო დემოკრატიული მოდერნიზაცია და არა გადაღება შენობების სხვა ფრად. ვარდების რევოლუციის შემდგომ დიდი ცვლილება რაც მოხდა 2012 წელს. რისი შეცვლა გვინდოდა ჩვენ ამ ქვეყანაში? ჩვენ გვინდოდა შეცვლა ერთპარტიული, მონოლითური, ავტორიტარული რეჟიმის, რომელსაც ქვეყანა მიყავდა სხვა მიმართულებით. ჩვენ გვინდოდა კვალიფიციური ხალხი. ჩვენ გვინდოდა მეტი ჩართულობა საჯარო პროცესებში. ჩვენ გვინდოდა ყაიratiani მოხმარება საჯარო რესურსების. ჩვენ გვინდოდა წინსვლა ბევრი ამ მიმართულებით. ამ 4 წელიწადში ეს ბევრი მიმართულებით მოხერხდა. ჩვენ ვამბობთ, რომ რესპუბლიკური პარტია, მე პირადა დავით უსუფაშვილი, ვართ აუცილებელი კომპონენტი მომავალი წარმატებული ხელისუფლების. იმიტომ რომ ჩვენ ეს შეგვიძლია, ჩვენ ეს დავამტკიცეთ, ჩვენ ეს ვანახეთ ქართულ ხალხს არა ერთხელ. ჩვენ ვამბობთ, რომ მარტო ამის გამკეთებელი არ ვართ, ჩვენ გვჭირდება პარტნიორები. მე ვისურვებდი, რომ ჩემი ყოფილი პარტნიორები დარჩნენ იმავე პრინციპების ერთგული, რაც იყო გაცხადებული. და არ მოხდეს ის, რაც სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ძალიან ბევრჯერ მოხდა, რომ კარგმა ხელისუფლებებმა მეორე წრეზე, ანუ მეორე არჩევნები რომ მოვიდა და უკვე სახელისუფლებო ბერკეტებით შეერაღებულნი, როდესაც მიდიოდნენ არჩევნებზე, იქ დაუშვეს კატასტროფული შეცდომები. საკადრო საკითხში, კანდიდატების შერჩევის, გუნდის შერჩევის, ვინც უნდა წასულიყო, მენტალურად რომ ვიღაცებ დაინახეს, რომ აღარ მჭირდება ჩვენ სხვა არავინ, იმიტომ რომ აგერ ვართ. ანუ გაეზარდათ ამბიციები, შეუმცირდათ რესურსი და გაზრდილმა ამბიციებმა და შესუსტებულმა და შემცირებულმა რესურსმა მიგვიყვანა იქამდე, რომ რამდენჯერმე ეს ქვეყანა ჩვენ თავიდან აღმოგვაჩნდა სადღაციდან ამოსათრევი. ეს უნდა ვხედავთ დღეს. ამის ნიშნებს მე ვხედავ, ამ ნიშნების თავიდან აცილების საუკეთესო საშუალება იქნება ის, თუ მეც ჩემს კოლეგებსაც, სხვებსაც სხვა პარტიებიდან მოგვეცემა იმის საშუალება, რომ მომავალ პარლამენტში ჩვენ გქონდეს ძალიან ისეთი სათანამშრომლო გარემო, რომელიც ხელშეუწყობს ქვეყნის წინსვლას. მაგრამ თუ ჩვენ მორიგჯერზე სხვა სიტყვებით, მაგრამ მაინც ჩარეცხილობა განმეორდა ამ ქვეყანაში, რომ აგერ ვართ უკვე всё, ჩვენ ვიცით რა ჭირდება სახელმწიფოს, დღეს მე ვისმენ და უნდა მოვისმინო, რა თქმა უნდა, მე უნდა ავიტანო მოსვენისთვის გვაქვს და ყველას ურჩევს ჩვენს ოპონენტებსაც და კოლეგებსაც ლექციებს სახელმწიფოებრივ აზროვნებაში, რომ თურმე რესპუბლიკელებს გვაკლია სახელმწიფოებრივი აზროვნება და ადამიანებს, რომლებმაც სახელმწიფო საქმეებთან მისვლა ასე გუშინ გადაწყვიტა,
ან ვიღაცა მოიყვანა და დააყენა ამ საქმეში. აი ისინი ახლა მასწავლიან, რა ჭირდება სახელმწიფოს. ჩვენ ამას ავიტანთ, ჩვენ ამას მოვისმენთ, კი ბატონო, მაგრამ საზოგადოებასაც შევახსენებთ. სახელმწიფოს ვინ და რა ემსახურება? სახელმწიფოს ემსახურება ადამიანი, რომელიც მზად არის, ესე იგი, საითაც ქარი დაუბერავს, იქით წავიდეს. საითაც რაღაცა ხეირია პერსონალური, ან ოჯახური, ან რაღაც არ ვიცი, ჩემ შემოგარენისთვის საინტერესო და მისაღები, იქით წასვლას თუ იმ პრინციპების ერთგულებას, რომელიც არის გაცხადებული. ბატონ დავითი, თქვენ ახლა ახსენეთ ერთ კონკრეტული კომენტარი, გეორგის კომენტარის მეორე ნაწილში მინდა გითხრათ. ვოლსკი არ არის ერთადერთი და ვოლსკი არ არის ყველაზე უარესი, აქ ვამბობ. ასეთ კომენტარებში. გასაგებია თქვენი განწყობა უკვე ამ თქვენი გამოხმაურობითაც, თუმცა მაინც მინდა კითხოთ, აი ვოლსკიმ რა თქვა დღეს? ეს არ არის მხოლოდ ვოლსკის განწყობა, მე მსმენია ეს ბევრი სხვა რესპონდენტისგანაც და მოქალაქეებისგანაც, რომ ბუნებრივია რა თქვენი ამახჩევლისგან, რესპუბლიკელები თითქოს ოლიმპზე თუ ღრუბლებზე მოცხედან და ქვემოთ მოძღვრავენ. რატომ ხართ აი ამ პოზიციაზე ზოგიერთის აღქმით, როგორ ფიქრობთ თქვენ? აი რატომ იწევთ ხოლმე ასეთ სტაბილურობას? ეს შესაძლოა, ეს უფრო რაღაც კომპლექსი არ გვაქვს საქმე, რომელსგანაც უნდა გავთავისუფლდეთ საზოგადოება ზოგადად, და ეს კომპლექსი მდგომარეობს იმაში, რომ ესე იგი ადამიანებს მხოლოდ კეთილი თუ რაღაცა ესეთი სიტყვა უნდა რომ მოისმინოს საკუთარ თავზე, და თუ იმას ყანაერად ლაპარაკობს, ესე იგი არ ვიცევიდან ელაპარაკება. ეს რაღაცა კომპლექსია, რომელსგანაც გათავისუფლება გვჭირდება. ეს შესაძლოა კოლონიალიზმის გადმონაშთიც კია, ანუ რაღაცა ესე იგი რაღაცა ტიპის ამბები არის, ცოტა ღმართესობი აქვს, მე მგონი ამას, იმიტომ რომ არ ვიცი, ჩემი ცხოვრება გავატარე იმავე ჰორიზონტალურ სიტყვაში, სადაც დღესაც დავდივარ, დღესაც ვარსებობ, საიდან როდის დაველაპარაკებ იმეს მაღლიდან. მე მაგალითად, ესე იგი, პარლამენტში ერთი რაც გავაკეთე და ამას შევეცდები, რომ ესე იგი ამცნო კიდე საზოგადოებას, რომ მოვანგრია ის ბარიერები, რაც იყო პარლამენტის თავმჯდომარესა და პარლამენტის წევრებს შორის, პარლამენტის თავმჯდომარესა და თანამშრომლებს შორის. და ზოგადად, ესე იგი, ჩემს ოთახში რომ შემოგახედათ, როცა რაღაცა შეხვედრა, მე ძალიან ხშირად ძივარ აღარ კუთხეში და სხვები ხედავენ და საუბრობენ. ანუ თუ ამას ვინმე აღიქვამს მაღლიდან საუბრად, თუ ამას ელოდება შესაძლოა ვინმე, რომ აი ვიღაცამ ზევიდან დაილაპარაკოს. ამას უბრალოდ მე არ მეწყინება ის, თუ ვინმე იმ საქმეში, რომელშიც ნაკლებად ვარ გარკვეული, მეტად გამარკვევს. მაგალითად, საფინანსო სექტორში მე ისე ვერ ვარკვევი, როგორც კონსტიტუციურ საკითხებში. შესაძლოა ვიღაცას ეჩვენება ეს, რომ სახელმწიფოებრივ თემებზე როცა ვსაუბრობთ, მე მაგალითად სპეცსამსახურების ადგილი და როლი საზოგადოებაში. თუმცა ჩვენ ვამბობთ, რომ სპეცსამსახური უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფოს უსაფრთხოებას. ადამიანებს ძალიან ხშირად სახელმწიფოს გაიგივება ემართებათ საკუთარ თავთან. რომ ვინ გამოხატავს სახელმწიფოს ინტერესს, ვინც ყველაზე მაღლაზე სკამზე, ან ვის ხელშიცაა ხელისუფლება. ასე არ არის ეს საქმე. სახელმწიფო გაცილებით მეტია და დიდია. იმ სახელმწიფო ინტერესის გამოხატველია ნებისმიერ გლეხი, რომელიც დღეს შრომობს თავის მიწაზე. და სახელმწიფო არანაკლებ უყვარს მას და არანაკლებ სჯერა მის. მაგრამ როდესაც მეუბნებიან, რომ სახელმწიფოს ინტერესებშია ის, რომ ეხლა სახელმწიფო ადმინისტრაციული რესურსი უნდა იყოს მობილიზებული ერთი პოლიტიკური ჯგუფის წარმატებისთვის, მე მეუბნები, რომ მეგობრებო, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს არ არის სწორი. როდესაც მეუბნებიან, რომ უშრობის სამსახურს რატო ერთში? არ ვერთში. პირიქით, უშრობის სამსახური სუსტდება და ის ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას, თუ ჩვენ მას დავავალებთ რაღაცებს. როდესაც სამწუხაროდ ვავალებთ ხოლმე, მაშინ ის ვეღარ არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამკეთებელი. მაშინ ხდება აღრევა. მე ამას, თუ ამას ვინმე აღიქვამს ღრუბლებიდან საუბრად, ნუ ახლა არ ვიცი. და კი ბატონო, ჩათვალო. მე ხა ერთი კითხვა მომიშა. ეს არის, მოდი შევთანხმდეთ ამას. ეს შეიძლება ჩათვალო ღრუბლებად, მაგრამ მიწასთან ახლოს ყოფ ღრუბლებად და ამიტომ კარგად მოვისმინოთ ერთმანეთს. აი ეს კომპლექსი თქვენ ბიზნესმენშულსაც გაუჩინეთ, როგორ ფიქრობთ? კომპლექსი ბიზნესმენშულს მე გაუჩინე? რესპუბლიკელებმა, რომ თქვენ ოლიმპზე ხართ და ყველა დანარჩენი მათ შორის ისიც, როგორც კოალიციის ლიდერი თქვენს ქვემოთ არის. თუნდაც ინტელექტუალური რესურსი თქვენ გაუჩინეთ მასაც. ნუ ახლა ივანიშვილთან ბევრი პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, მაგრამ ის რომ მას თავის თავზე რამე არაადეკვატურად დაბალი წარმოდგენა აქვს, ახლა ასეთ პრეტენზიას უნდა წავუყენებთ, რომ არა, ეს ხოლმე შეკითხვა, ხოლმე შეკითხვა. შესაძლოა, არა, ხო, მესმის, მაგრამ მე პასუხობთ, რომ მე არ ამგონია, რომ ივანიშვილი თვლიდეს, რომ ვინმეზე ნაკლებია, იმიტომ რომ არ არის არანაირად ნაკლები და ინტელექტუალურ საუბრებში და ძალიან ბევრ საუბრებში ძალიან ბევრი საინტერესო ისინი ქონია, პაექრობებიც და ისინიც. რაც შეეხება ძალიან კონკრეტულ საკითხებს,
სახელმწიფოსთან დაკავშირებით, კონსტიტუციური მოწყობის სისტემებთან დაკავშირებით, საერთაშორისო ურთიერთობებთან დაკავშირებით, დემოკრატიის ღირებულებების ინსტიტუციონალიზაციასთან დაკავშირებით. მე მზათვარ ივანიშვილთან პაექრობისთვისაც. პაექრობისთვის არა მარტო ინტელექტუალურ დონეზე, არამედ ამბიციებისთვის. მე ვამბობ, დიახ, მე ვერ შევძელი ცხოვრებაში ბევრი მილიონის შოვნა. მე ვერ შევძელი ოლიმპიური მედლის მოპოვება. მე ხვალ რომ გამიშვათ რაღაცა მიმართულებით, მე იქ ამას ვერ გავაკეთებ. მაგრამ მთელი ცხოვრება რაც მიკეთებია და რაც ვიცი, სწორედ სახელმწიფოსთან დაკავშირებული თემები, დემოკრატიასთან დაკავშირებული თემები, ჩვენი ქვეყნის ფეხზე დაყენებასთან დაკავშირებული თემები, საერთაშორისო უსაფრთხოებთან დაკავშირებული თემები. ამაზე ივანიშვილი და ვოლსკი კი არა, სულ ყველა ერთად ზათვარ გავეჯიბრო. დიახ, მაქვს ეს ამბიცია, რომ მათთან ზათვარ პაექრობისთვის. არის უამრავი სხვა თემა, რომელშიც მე არ ვარ მზად ასე ყოჩაღად ვინმეს ვეპაექრო. და ზუსტად ამაშია საქმე. რესპუბლიკური პარტიიდან როგორც კი მოისმენთ ან ჩემგან, რომ ჩვენ ვართ აგერ და ხალხო გადაგაჩენთ და გაგიყვანთ, ჩვენ მარტო დანარჩენი რაში გჭირდება ცხვებიო, აი იმ წუთში დამისვით ჯვარი, რომ მეც თურმე გამირეკია. მაგრამ თუ ვინმე ასე გვეუბნება, რომ მორჩა, დამთავრდა ყველაფერი, პრობლემები მოვაშორეთ, ვინც გასაშვები იყო გაუშვით, ვინც ჩასასმელი იყო ციხეში ჩავშვით, ეხლა აგერ ვარ მე ან მე და ჩემი გუნდი და ამ ქვეყანას უკვე მორჩა გავიყვანთ, ბოლომდე რაღაცაჭიროა, ყველაფერი აგესე იქნება. აი აქ ძალიან ფრთხილად ვიყოთ. ჩვენ ქართველებმა ბევრჯერ ნახეთ ეს და კიდე დიდი შეცდომა არ დაუშვა. და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, მაინც მინდა ბიძნევან შულთან თქვენი პერსონალური ურთიერთობის შესახებაც კითხოთ უფრო მეტი. მე როგორც ვიცი, მასთან განსაკუთრებულად კარგი ურთიერთობა ქონდათ, პარტნიორული. როგორ დაახასიათებდით მას როგორც პარტნიორს და დღესაც თუ გაქვთ ასეთი ურთიერთობა შენარჩუნებული? მე ამ წუთის მდგომარეობით ჩემთვის ეს კითხვა ესე რაღაცა სუბუქ ფორმებში ვერ განიხილება. ბიძინა ივანიშვილი არის რესპუბლიკური პარტიის კონკურენტი, პარტია ქართული ოცნების მთავარი არამარტო დამფუძნებელი და სულისჩამდგმელი, არამედ ლოგოც, სიმბოლოც, ლიდერიც, არ ვიცი ყველაფერი. ამიტომ ამ შემთხვევაში მე ვილაპარაკო მასზე და მის რაღაც არ ვიცი პერსონალურ თემებზე, მე მგონი არასწორია. სამწუხაროდ ის არ არის აქტიურ პოლიტიკაში, სამწუხაროდ მას უნდოდა წასვლა პოლიტიკიდან, მაგრამ ვერ მოახერხა, ამიტომ არის აი ამ ვითარებაში სადაც არის. მე ვიცი და მე მჯერა, რომ მას ნამდვილად უნდა წასვლა არჩევნებიდან, არჩევნების შემდეგ იმ როლიდანაც სადაც არის. და ეს სხვათა შორის მაწუხებს სწორედ, იმიტომ რომ ამორჩეველი, რომელიც მივა არჩევნებზე ხმის მისაცემად, უნდა ეს კარგად გაიაზროს. ხმას აძლევს მაგალითად რესპუბლიკურ პარტიას უსუფაშვილიანად, ხიდაშელიანად, ბერძენიშვილიანად, ხმალაძიანად, ასე შემდეგ, თუ ქართულ ოცნებას, რომელსაც ნოემბრიდან ივანიშვილი აღარ ეყოლება. ეს მნიშვნელოვანი თემაა. მაგრამ იმ როლში, რომელშიც არის, მე მას ვერც გავეპაექრები, იმიტომ რომ არ არის ოფიციალური ლიდერი და თუ არა ოფიციალური ლიდერი არ არის, მაგრამ რეალურად ის არის პარტია ქართული ოცნება დიდწილად და ფაქტიურად მთლიანად პოლიტიკურად. არ ვაკნინე მე იქ ადამიანების მნიშვნელობას და გიორგი კვირიკაშვილი როგორც სპეციალისტი თუ პრემიერ-მინისტრი თუ ადამიანი, ეს არის ცალკე ღირებულება, რა თქმა უნდა. ამ არ მინდა რომ იმემეს სხვანაირად გამიგოს და შეურაცხყოფა, მაგრამ პოლიტიკურად, ნუ რა ვქნა, ეს ასეა. პოლიტიკურად ქართული ოცნება არ არსებობს. და თუ ქართულ ოცნებას გამოვაკლებთ ივანიშვილს და გამოვაკლებთ საძალაუფლებო ბერკეტებს, იქ უბრალოდ არაფერი აღარ დარჩება პოლიტიკურად, ორგანიზაციულად. თორე დარჩება ძალიან, აი ერთ-ერთი საუკეთესო სახელმწიფო მოღვაწე ამ ქვეყანას, თუ კიდევ ეს მეყოლია თედო ჯაფარიძე. ქართულ ოცნებაში ეს დარჩება თედო ჯაფარიძე, მაგრამ ქართულ ოცნება მართველი პარტია აღარ იქნება. და ასე შემდეგ ბევრი სხვა. ასე რომ მე ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებასთან ვიპაექრებდი და არა აი მის ასეთ ვითარებაში მყოფ ლიდერთან, რომელსაც ხელს ვერ მოკიდებ, ვერ გაერთიანდები და ასე შემდეგ. მიიჩნევთ, ასე გამოდის, რომ მაინც არაფორმალური მართველია. ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნების დამფუძნებელი, სულისჩამდგმელი, ამ არჩევნების მთავარი იმედი, კიდევ მეორე ლოგო, სიმბოლო, მესიჯები, პროგრამა, იმედი და ყველაფერი. და ეს როდესაც ასეა, რა თქმა უნდა, მისი გავლენა არის ძალიან სერიოზული და ეს არავის არ უარყოფია ამ ხნის განმავლობაში. კიდევ მეორე, ივანიშვილის გეგმა ამ თვალსაზრისითაც და ბევრი სხვა თვალსაზრისითაც შესრულდა ნაწილობრივ. მან თქვა, მოვალ პოლიტიკაში, შევქმნი პარტიას რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, გავაკეთებ ამას. მერე თქვა, რომ ეს კოალიცია იქნება კიდევ ერთი არჩევნებისთვის, მე წავალ პრეზიდენტი ესენ დარჩებენ, ასე და ასე. ეს გეგმა
რომელიც თავიდან იყო დასახული მრავალპარტიულობაზე დაფუძნებული და ბევრ სხვა რამეზე დაფუძნებული, ნელ-ნელა შეიკვეცა. კი, აქ იყო საგარეო ფაქტორები, იყო პრობლემები, იყო სხვა თემები, მაგრამ ძირითადად, როგორც ჩანს, აი ეს ოპოზიციური ხედვა და სახელისუფლებო ტვირთი ძალიან ხშირად დისბალანსშია ხოლმე ერთმანეთთან. შესაძლოა სახელისუფლებო ტვირთმა ყველას, მათ შორის ოცნების დამფუძნებელსაც, რაღაცა პრიორიტეტები შეუცვალა, ხედვები შეუცვალა. ეს მისი არჩევანია, მისი უფლებაა. მაგრამ ახლა 8 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა თავისი არჩევანი უნდა გააკეთოს, ყველას უნდა მიაგოს თავისი უმადურობას, უნდა შევეშოთ ჩვენ მოქალაქეები, ყველას თავისი უნდა დაუფასოთ, მაგრამ ამასობაში უნდა გავაკეთოთ არჩევანი მომავალზე. ხვალისთვის ვინ გამოგვადგება? გუშინ ვინ გაგვახარა? გინ ჩემპიონობით, გინ ქველმოქმედებით, გინ პოლიტიკური წარმატებებით? ეს მნიშვნელოვანი თემაა. მაგრამ ხვალ ვინ გამოგვადგება? ვინ გაიყვანს ამ ქვეყანას აი ამ ძალიან ძიმე ვითარებაში ფონს? ვითარებაში, რომელიც განსაკუთრებით ჩვენს შემოგარენში, კავკასიაში, კიდე უფრო დიდ ევრაზიულ კონტექსში არის უკიდურესად დაძაბული. აქ ჩვენ გვჭირდება სახელმწიფოს პატრონების შემძლე ხალხი. ჩვენ რესპუბლიკელები ვიქნებით მზად გავუწოდოთ თანამშრომლობის ხელი ამისთვის მომართულ ადამიანებს. მაგრამ გამიჭირდება ამ ხელის გაწვდა იმ ადამიანებისთვის, რომელიც 4 წელი პარლამენტში იყვნენ და არ იპარლამენტარეს. 4 წელი ერთად შედვართ ჩვენ და 4 წელი ამ ხალხის ძებნაში გავლინდა პარლამენტი. ასეთი დიდი უმრავლესობაა. და ეს ხალხი თუ იქნება უმრავლესობაში, თუ ეს ხალხი თუ იქნება ისევ სასურველი მომავლისთვის, თვითონი მადგანი გადასარევი პიროვნება, წარმატებული ადამიანია, უამრავი კარგი რამე აქვს გაკეთებული თავისი რაიონისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ ამ საქმეს, ამ პარლამენტს და პოლიტიკას და მთავრობას და სახელმწიფოს ჭირდება ადამიანები, რომლებსაც ამისთვის ცალია. ძებს არ ცალია, ვერ მოიცალა 4 წელია და როგორ ვიწუნო რომ შემდეგ 4 წელიწადში მოიცლის. და მე რა თქმა უნდა მიკვირს ეს ამბავი, რომ პარტია ოცნებამ, რომელმაც სახელისუფლებო გამოცდილება შეიძინა, თავად ვიწუნიეთ რა რთულია ეს ყველაფერი. კორუმები რო არ იკრიბებოდა პარლამენტში და ვერ ვატარებდნენ სხვებს, რატო ხდებოდა ეს ამბავი? იმიტომ რომ პარლამენტში აღმოჩნდა ბევრი ადამიანი, რომელსაც ეს არ იყო მისი საქმე, არ იყო საინტერესო საქმე, ამით არ იყო დაკავებული. მოდი ნუ აურევთ ხალხს, მას რა ქვია, წანრაც უშრები სამსახურებზე გითხარით, როგორც კი ადამიანს დააკისრებ იმ ვალდებულებას, იმ ფუნქციას, რომელიც მისი არ არის, არ შეუძლია, ამით იმ ადამიანსაც აუბედურებ და საქმესაც აფუჭებ. მაგრამ ამ ტიპის შეცდომების დაშვების უფლება სახელისუფლებო სისტემებში არ გვაქვს ჩვენ და ეს არ უნდა დავუშვათ. ჩვენ რეკლამის როგორ გვაქვს დავრუნდეთ რამდენიმე წუთში, დაგვჭირდება საინტერესო თემების ასაუბრო.